საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრები პარლამენტის წინააღმდეგ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს განწესრიგებელი სხდომა გაიმართა. მოსარჩელე მხარე, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ექვსი მოქმედი წევრი წარმოადგენს, მიიჩნევს, რომ მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონში შესული ცვლილებები მათ უფლებებს არ უყვებს. მათი განმარტებით სამეურვეო საბჭოს ახალი წესით დაკომპლექტება ავტომატურად სამეურვეო საბჭოს ძველი წევრების უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტას იწვევს, რასაც ისინი საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობაში უხეშ ჩარევა და ფასებენ. მოსარჩელე მხარის ვარაუდით კანონში შეტანილი ცვლილებები გამოიწვევს საზოგადოებრივი მაუწყებლის დაკავშირებას ხელისუფლების ამა თუ იმ შტოსთან. მათ დღესვე დააყენეს შუამდგომლობა საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების გამოტანამდე საკონსტიტუციო სასამართლომ შეეჩეროს სადავო ნორმების მოქმედება. მოპასუხე მხარეს საქართველოს პარლამენტი წარმოადგენდა, მათ კომენტარისაგან თავი შეიკავეს. ძალიან იჩქარა პარლამენტმა, არ გაითვალისწინა არცერთ სერიოზული ექსპერტის რეკომენდაცია, ყოვლად ანტიკონსტიტუციური და ანტიდემოკრატიული შესწორება ჩაწერა გარდამავალ მუხლში, რის საფუძველზე და სამეურვეო საბჭო დატოვა საკონსულტაციო უფლებით. ჩვენ ვასაჩივრებთ ძირითადად ამ ორ მუხლს, რაც დაკავშირებულია ვადებთან და რაც დაკავშირებულია სამეურვეო საბჭოს უფუნქციოდ დატოვებასთან, რამაც დიდი კოლიზიები გამოიწვია. მოსარჩელეებს წარმოადგენენ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ პარლამენტის მიერ მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებები, რომლებიც ეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ახლებურად დაკომპლექტების წესს, გამოიწვევს მათი უფლებამოსილების ვადაზე ადრე შეწყვეტას. ამასთანავე ისინი მიიჩნევენ, რომ სადავო ნორმები შეუსაბამებაშია საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლთან, ანუ მათ უფლებასთან ეკავოთ სახელმწიფო თანამდებობა.